დიახ, ჩვენ ვართ ყველგან იქ, სადაც საქართველოა, იქ სადაც ინტერნეტია, მოკლედ ყველგან ჩვენ ვართ, ყველგან არ დაიდარდოა და დღეს პარასკევია და ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. ძალიან მაგარი სიურპრიზი ჩემგან თქვენ, მონატრებული ყველასათვის საყვარელი უმშვენიერესი და უნიჭიერესი ანი სირაძე გვესტუმრა. მეპირა და ძალიან მომენატრო შენი სტუმრობა არ დაიდარდო სტუდიაში. ასე რომ მოგესალმები და საღამშიდობის. მოგესალმებით, მიხარიერო დღეს თქვენთან ერთად ვარ. მეც ასევე ძალიან მიხარია. იცი, ამაინტერესებს, ეს არის ჩვენი ახალი სტუდია. პრინციპში რაღა ახალი სტუდია, სადღაც ერთი წლის წინ დასრულდა, მე მგონია ეს სიახლე ჩვენ სტუდიაში და მე მგონი პირველად ხარ, ხო? პირველად ვარ, კი. და ძალიან ლამაზია, გილოცავთ მართლა. შენც იცი რა არის, მე ივნიში დაგირეკე ზოგადად. ივნიში უნდა ყოფილიყო ეს სიმღერა, მაგრამ ჩვენ როგორც ვიცით, როგორც ხდება ხოლმე. კობას როგორც უჩვევია, ესე კობა მესყია. კი ბატონო, მოდი მოვიკითხო ჩვენი ეთერიდან, რომ შემდეგში ამხელა პაუზა აღარ იყოს ზაფხული და ზამთრამდე. არ ცხადდება რომ მეორე სიმღერას ახალ წლამდე მოგისწრებო და ნახოთ. ძალიან კარგი, ესე იგი არის უკვე არსებობს სიმღერა, რომელიც შეიძლება ახალ წლამდე ჩაიწეროს. ანუ ისევ და ისევ კობა არის სიმღერის ავტორი. არის კობა მესხია და ლექსი ეკუთვნის მარი ლიკლიკაძეს. და ამ შემთხვევაში ვიწახი კლიპის სიმღერის პრემიერაზე და შემდეგი სიმღერაც ეკუთვნის კობას და სავარაუდოდ ლექსი იქნება მარისი. გასაგებია, მარი როგორ არის, მე ვიცი რომ მეგობრობთ, დაქალობთ. საქართველოში არ იმყოფება, ხო? არა, საქართველოშია, ჩამოვიდა უკვე, დუბაიში მუშაობდა. ჩამოვიდა და ეხლა მარის ბზიკების სტუდიოში პედაგოგად მუშაობს. ძალიან კარგი, ბევრი წარმატებები ამ ადამიანს. თან მithumetes ძალიან კარგ, ასე ვთქვათ, ლექსებს წერს ამათი სიმღერებსაც და ძალიან ნიჭიერი ადამიანია. თქვენთან მაქვს მე მარის სიმღერა მოტანილი და ტრიალებს ვიცი. კი ბატონო. კარგი, და რა შეეხება, ეხლა შეუძლებელია რომ არ კითხო ეთერ ჭელიძეზე. ისე ხო ვერ გაგიშვებ, ანუ მაინტერესებს, ანუ რა სიახლეები შეიძლება იყოს მისი სიმღერებიდან, უბერებელი უკდავის სიმღერებიდან, გეგმავთ თუ არა სამომავლოდ? იმიტომ რომ ჩემი აზრით აი ძალიან დიდი ბედნიერებაა, ძალიან დიდი პატივია, როცა აი ესეთი კომპოზიტორი არის შენი ოჯახის წევრი, შენი ბებია და საინტერესოა აი ამ ხრივ რა სიახლეებს შეიძლება ველოდოთ ჩემი მხრიდან. ჩემი მხრიდან ახლა იმდენად რა გითხრათ, რომ თქვა ეხლა მწუთას არ მუშაობ ახალ სიმღერაზე ჩემი ბებიის, მაგრამ თქვა მარტის თქვით ხო? ანუ ნინო ელბაკიძეს მოვიკითხავ დიდი სიყვარულით. ანუ მარტში 21 მარტს ჩემი ბებიის 80 წლის იუბილე შედგება და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს რომ გავაკეთოთ გრანდიოზული კონცერტი და ძალიან ბევრი მომღერალი მიიღებს მონაწილეობას და ძალიან გამიხარდება თუ შენც მიიღებ მონაწილეობას. მე პირიქი ძალიან გამიხარდება თუ მივიღებ ამ ღონისძიებაზე მონაწილეობას, ამ იუბილეზე. პირიქით ჩემთვის იქნება ძალიან დიდი სიხარული და ძალიან დიდი მადლობა. არა, ფლიზ, აი ამას ხო იმიტომ იცი რატო ვიკითხე, ეხა ბოლოს ჩვენ დავაპრემიერეთ ერთ-ერთი სიმღერა შენი შესრულებით დინარე ხიდის ქვეშ. კი ბატონო, და ეს სიმღერა დიდი პოპულარულობით სარგებლობს დღემდე და მე ზოგადად იმდენად მიყვარს ეთერჭელიძის სიმღერები, რომ ზოგჯერ არის აი რაღაც მომენტი მაქვს ხოლმე, რომ შურს ხალხის, როცა ოჯახში ყავთ ესეთი ლეგენდა ადამიანები, რომლებსაც შეეძლოთ შეექმნათ მსგავსი სიმღერები და ეს სიმღერები თავისთავად არ უნდა დაიკარგოს და ყოველთვის უნდა იყოს. და მე ყოველთვის ვცდილობ, ყოველთვის ვცდილობ ხოლმე და თქვენთანაც ძალიან ბევრი სიმღერა მომაქვს ხოლმე და აი რაღაც ახალი ვერსიით მინდა ხოლმე მივაწოდო, იმიტომ ნუ ახალგაზრდებიც ხო უსმენენ, ხო? ამიტომ ყოველთვის ვცდილობ რომ ისეთ ჟანრში გავაკეთო, იყოს წარმოდგენილი ამ თაობასაც, რომ მოერგოს ამ თაობამაც, მოусმინოს და უფრო ძველმა გაიხსენოს და ახალმა ისწავლოს. კი ბატონო, და გაეცნოს თავისთავად, იმიტომ რომ ეს დროსთან ერთად თავისთავად ეს უკდავი და უბერებელი სიმღერები არ უნდა დაიკარგოს და არც დაიკარგება. და სხვადასხვაშორის მე მინდა აღვნიშნო რომ თბილისობას აი არ ვიცი ყველგან ეთერის სიმღერა ჟღერდა და ძალიან მიხარია ეს ფაქტიც. ხო, თავისთავად, კი. იმიტომ რომ სადაც არ გავიხედე, ყველგან მესმოდა თავალსაყვარავ ქუჩებში ჩაყარა თბილისი. კი, საოცარი სიმღერები აქვს და მე დარწმუნებული ვარ შენი და ნინო ელბაკიძის მეშვეობით ეს სიმღერები არ დაიკარგება და ხშირად იქნება ახალი ვერსიები, გაცოცხლება ამ სიმღერების, ის რომ როგორ შეიძლება ძველმა თაობამ, ვინც იცის, ვისაც უყვარდა, ისე ამოვნოს, გაიხსენოს და ახალმა თაობამ თავისთავად უნდა მივაწოდოთ ეს სიმღერები, რომ გაეცნონ და შეიყვარონ, ხო? კი ბატონო.
კარგი, რა შეეხება საახალწოდ, ესე იგი გეგმავ კიდევ ახალი სიმღერის გაკეთებას, ხო? რომის ავტორიც ისე ყობა მესხე იქნება. შემდეგ ახალწელს. ისე ხო, შენ ეხლა ეთერს მიღმა საუბრობდი ახალწელთან დაკავშირებით და ნუ რა გადარჩა ახალწლამდე და მოდი გვითხარი ორიოდე სიტყვით. რაც გავაკეთე, შენ უკვე დაიწყე, მე მგონი სამზადისი საახალწო და როგორც მივხვდი, ერთ-ერთი შენთვის ისეთი გამორჩეული დღესასწაული არის, ხო, ახალი წელი. აი, გიჟდები, ორი ყველაზე მეტად ორი რაღაც მიყვარს, ჩემი დაბადების დღე. და აი შემიძლია ადამიანი დავკარგო თუ არ მოვა ჩემ დაბადების დღეზე. აი რო დავპატიჟე და იმ მითხეს რომ აი რაღაც გადაუდებელი საქმე მაქვს და ფიზიკურად არ შემიძლია მოსვლა. აი ვერ ვიღებ ამ თემას. აი რატო წელიწადში ერთხელ, მაგრამ ხო შეიძლება წელიწადში ერთხელ მოიცავ. მე მაგალითად ცისატო მიყვარს ჩემი დაბადების დღე, საჩუქრებს გავა. მე პირდაპირ ვამოგულწრფელებს. აი მე კიდე ახალწელს ხოლმე თოვლის ბაბუას ვეძახი ჩემთვის, იმიტომ რომ ყოველ ჩემ მეგობარს საჩუქრებს ჩუქნი ხოლმე. ესე მიყვარს ნაძვის ხის ქვეშ შეფუთული მაქვს ხოლმე საჩუქრები და ყოველ საწერია თავის სახელი. და ნუ საქართველოში რახან სულ კონცერტებია ხოლმე, პირველში ვიკრიბებით რა თქმა უნდა და იქიდან იწყება უკვე გახსნა საჩუქრები. შენ პირადად რა გისიამოვნება იწელს, რა სელოდები? აი თოვლის ბაბუისგან. წელს აი არიცი. ესე იგი, ნუ შაშან რაღაცა ისეთი არეული თემა ქონდა, ნუ ახალ ბინაში გადავედით და ზუსტად დაემთხვა ახალ წლებზე და ვერ მოვრთე ისე როგორც მინდა და ამიტომ ერთი თვია უკვე დაწყებული მაქვს სამზადისი. თუ რამე მაღაზია არსებობს, ვრეკავ, უკვე ვრეკავ, რომ აი როდის შემოიტან საახალწლო პროდუქციას, მართლა ოღონდ, აი დავდივარ, გიჟივთ, ყველგან თოვლის ბაბუაქ ვიყიდე. ანუ ყველაფერი ახალი უნდა იყოს ყოველ ახალ წელს. ანუ განახლება მიყვარს. და ეხა ყველაზე მაგარს, რასაც მივეგენი, მე ხო დისნეიზე ვგიჟდები და დისნეის ფანი ვარ. და ესე იგი, ჩემმა მეგობარმა გამომიწერა, იმიტომ რომ საქართველოსი სამწუხაროდ არ ეშოვება ესეთი რაღაც. დისნეის ეძახიან ქართულად როგორც ხო მოძრავი ნაძვისხე, ანუ საახალწლო სოფელი, ესე ქვია, საახალწლო სოფელი და ფიფქი არის. ანუ მთელი ქალაქია იქ ეს სოფელი. მთელი ქალაქია, ესე ქვია, ხო საახალწლო სოფელი ესე ქვია ქართულად. ხო, მატარებელი დადის ესე ანათებს და ფიფქია, მძინარემზე თუ ნახავი კონკია, ზემოდან მიკი და მინიხელს უქნევენ და როდის ჩამოვა ესე ჩუქარი, მე მაინტერესებს როგორ გამოიწვია. ყურება, ჩამოვიდა უკვე. განახე ფოტოს ეთერის შემდეგ. კიდევ თქვა რა მექნება? წელს განსაკუთრებული ექსკლუზიურად ვიყიდე, უკვე მოასწარი, იმიტომ რომ ეხა აღარ არის. ფიფქია და შვიდი ჯუჯა მეყოლება. ოღონდ აი ისეთი ლამაზია, რომ მართლა ძალამაზია. შენ უკვე მზათხარ, ანუ რა შეხდება? ვარდისფერ თოვლის ბაბუა ვიყიდე, ვარდისფერ თოვლის ბაბუა ვიყიდე, იმიტომ რომ ჩემი ნაძვისხი იქნება ვარდისფერი. ვარდისფერი და ისე მაინტერესებს, ანუ ფერები ხო შეარჩია, მაგრამ არის ხოლმე რომ წინა არა, ნუ ყვითელ პრესაში იწერება რომ აი ეს ფერები არის თქვა უკეთესი ის რომ შეხვდეთ 2023 წელს და ასე შემდეგ და აი ამ ინფორმაციებს თუ ითვალისწინებ ხოლმე თუ შენით იღებ გადაწყვეტებას? არა, ითვალისწინებ აუცილებლად, რა თქმა უნდა, მითუმეტეს კონცერტზე ხოლმე როცა იძახი რაღაც ამ ფერით უნდა შეხვდეო, ყოველთვის ვცდილობ რომ იმ ფერით შეხვდე, მაგრამ წელს ძალიან აქტუალურია ვარდისფერი. და ნუ ყველაფერი ძირთად იქნება ვარდისფერი, იმიტომ რომ ნაძვისხეც ვარდისფერი. მაგრამ მზად ვარ უკვე. არ ვარ ჯერმზად, აი რაღაცა მინდა კიდე რაღაცა აკლეს ეგ. აი სნეგუროჩკა როგორ არის ქართულად? არის ფიფქია. აი ყველა ეგრე ეძახი. ფიფქია, ხო? ფიფქია არა, ხო, თეთრთოვლა თუ რაღაც. თეთრთოვლა არ ვიცი, ფიფქია იყოს, სნეგუროჩკა იყოს. სნეგუროჩკა, რასკაზის სნეგუროჩკა где была? ჩიშვარი თეთ ქართულ დავღაზე მე მაპატი. თოვლის ბებო, ხო, აი მე მგონი ეს ეძახიან, ხო, თოვლის ბებო. ხა, მაგრამ იცი რა, ეს ფიფქები მდეთ ლამაზები არიან, თოვლის ბებო ხო გასაგებია, ფიფქე უფრო ხდება, იყოს ფიფქე. ხო, მაგრამ თოვლის ბაბუას მინდა რომ ეს დაუყენო ხა გვერდით. ეს თოვლის ბებო. და არ არის ვარდისფერი, ანუ წითლები შემოვიდა და ვარდისფერი არა, ვეცი ვარდისფერი. ნუ თუ აქვს რაღაცა გამომეხმაუროთ თუ სადმე მიაგენით. კარგი და თუ არა და რო გამოიწერო, ახლა იქ იქნება, როგორც ის გამოიწერე. არა, არა, არა. ვერსად ვერ ვიშოვე ვარდისფერი, თოვლის ბებო. კარგი, მაშინ საახალწლო სუფრას რაც შეეხება, ეგეც გითხარი, აგიყვარს ყველაზე გამორჩეულად საახალწლო სუფრაზე. და შენ თუ იღებ ხოლმე თავად მონაწილეობას სუფრის გაწყობა, მომზადება, იცი თუ არა ეს კულინარია?
და გეხერხება თუ არა. მომზადება, არ ვიცი, მაგრამ სახალხო ჭურჭლის შერჩევა ძალიან კარგია. ა ვარდის პეპერებში იქნება ვარ მითხრა ახლა. ა ძალიან მინდოდა და ამაზე დედაჩემთან მქონდა ბრძოლა დღეს. დღეს კი არა და მთელი ეს რაც დავიწყეთ სამზადისი, მაგრამ წითელი იქნება. წითელი. კი, წითელი იქნება. ძალიან კარგი. მეკვლეობის თუ გჯერა ეგეც გითხარი ბარო. შე როგორი ფეხი გაქვს? კემბერს ბარბაროვას აუცილებლად ჩემი მეკვლე იქნება წელს თქვა ვინ იქნება? მარი ლიკლიკაძე. ანუ კარგი ფეხია, დატესტილია. კი, ანუ პანდემია რო იყო და დატესტილია მაგარი იყო. პანდემია რო იყო და ყველაფერი რო ჩაკეტილი იყო და ნუ არ იყო კონცერტები საერთოდ 31-ში, აი ესე მეკვლეთ შემოვიყვანე და რა ვიცი, ძალიან კარგი წელი იყო. კონცერტები და კოვიდი წავიდა. კარგი წელი იყო ძალიან. მარი კარგი წელი იყო. ესე იგი უკვე დაგეგმილი გაქვს რომ მეკვლე იქნება? მარი მარიცის ოღონდ ჯერ. შეიძლება ეხა გვისმეს და მოვიკითხოთ კიდევ ერთხელ მაშინ ეს ადამიანი თან გარდა იმისა რომ შეიძლება ჩემი მეკვლე ხა. კარგი მუსიკოსია, გავარკვიოთ ასევე კარგი ფეხი ქონია ადამიანს, ასე რომ შეგიძლიათ დაურეკოთ და ამის შემდეგ მოვა თქვენთან. თან ფერეროები მოაქხოლმე. ჩვენ რო ვისაუბრეთ. ხო, მე შეიძლება ვაპატიჟო ჩემს განაცემაში. სახაცოთ. კარგი და მოდი გვითხარი ახლა უკვე აი ამ სიმღერაზე, რომელზეც დაიწყეთ მუშაობა, ესე იგი ზაფხულში და როგორც იქნა ახლა დასრულდა. სიმღერა არის გემახსოვრები. Remember me, ხო? ეს Remember me. ოკეი. ხო და გვითხარი ახლა მოგვიყევი როგორ როდის მოისმინე პირველად პირადად ჩენთვის შეიქმნა და აა რა? არ შეიქმნა არა. ანუ კობამ დაწერა ეს სიმღერა და რაღაც არ ვიცი ერთხელ ვიყავით სადღაც ვიყავით და მოდი მოგასმენინებო რა სიმღერა დავწერო და აი იმდენად მომეწონა. ხო. და ანუ ლექსიც დაწერილი იყო უკვე მარის ჰქონდა ეს ლექსი დაწერილი და აი ერთმანეთთან იმდენად რაღაცა ძალიან ლამაზი გამოვიდა და რაღაც ახლო კავშირი დავინახე მუსიკასა და ტექსტ შორის, ხო? რომ ვუთხარი რომ ყობა მე ვუთხარი ეს სიმღერა შენ მე უნდა მომცეთქო. ანუ ყველაფერი მზად ჰქონდა, მოგასმენინა და მოგეწონა. კი, აი ძალიან მომეწონა მართლა და მე ვფიქრობ, რომ ჩემ რეპერტუარში ერთ-ერთი ყველაზე განსხვავებული ჟანრის სიმღერა არის ეს ახლა რაც შეემატა. თან ორიგინალურიც, იმიტომ რომ ხო, განსხვავებულია. ხო. მე ძალიან მომწონს და იმედი მაქვს რომ ჩვენ მსმენელსაც მოეწონა. მე დარწმუნებული ვარ და სამომავლო გეგმებზე რამე ხომ არ გამოგვჩა ისეთი რაც შეგვიძლია რომ აღვნიშნოთ ახლა. აა სამომავლო გეგმები ხო, ანუ კიდე ერთი რაღაც მინდა. მარტოზე ვთქვით, ეს ექსკლუზიური ინფორმაცია გაჟღერდა ეთერჭერიძესთან დაკავშირებით, მის შემოქმედებით საღამოზე, რომელიც აუცილებლად გაიმართება 80 წლის იუბილესთან დაკავშირებით. აი საახალწოდ კიდევ ახალ სიმღერას რო გეგმავ, ეგეც გავიგეთ უკვე. კიდევ ერთი სიმღერა თუ კობამ მოასწრო ასე ვთქვათ ამ ერთი თვის განმავლობაში და კიდევ რა? კიდევ ის რომ ახლა ხანს ჩამოვედი ჩეხეთიდან. მოყევი მე როგორი იყო ჩეხეთში? ვიყავი მიწოლის საერთაშორისო ფესტივალზე, გავხსენი და დავხურე. და რომელი სიმღერა შეასრულე? შეასრულე სულიკოთი გავხსენი და საერთაშორის ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა. ხო, აბა რა, ყველას უყვარს, ყველა ქვეყანაში უყვარს სულიკოთი. შეც რო ვიყავი ადრე ფეშენ ვიქზე, მაშინა ცულიკოთი და იქაც ცულიკოზე იყო ამბავი და საერთაშორისო დათუნა მგელაძე იმყოფებოდა ჟიურიში საქართველოს სახელით. ხა. Ну ძალიან კარგი გამოხმაურება მოყვა, ორი ქვეყნიდან მივიღე უკვე მოწვევა. ძალიან კარგი. ეს არის გერმანია და საფრანგეთი. ხო. როდის 2023-ში? არა, აი ზუსტად ახლა ესე დადგენი, ხო, ნუ ახალ წლების შემდეგ. Ну, მომავალ წელს. ხო, მომავალ წელს ესეა და ძალიან, ასე ვთქვათ, დიდი მე ვთვლი, რომ საკმაოდ დიდი წარმატება იყო ეს. ძალიან კარგი, მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვა. ბევრი კარგი სიმღერები, ახალი სიმღერები, ძველი სიმღერების განახლება და რას თავარია, ну, როგორც აღნიშნა, შეიძლება ახალ წლამდე კიდევ ერთი სიმღერა მოესწროს, ამიტომ წინასწარ არ მოგილოცავ ახლა. მიუხედავთ იმისა, რომ ვისაუბრეთ შენს საახალწლო სამზადისზე, მოკლედ ერთ-ერთი მე მგონი ადამიანი ხარ, რომელიც უკვე დაიწყო სამზადისი საახალწლო. ერთი ქვია მაქვს. ხო. გისურვებ, რომ ვარდი ფერფერებში ის რაც გინდა აღმოაჩინო აუცილებლად თუ არა და გამოწერით მე ფიქრობ რომ მაინც მოახერხებ.
დიდი მადლობა და შევთავაზოთ უკვე სიმღერა ჩვენს რადიო მსმენელებს. ნინოს კიდევ ერთხელ მოკითხვა ჩემგან, აქვე იმყოფება ნინო ელბაქიძე. ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი ანი სირაძე გახდა და ესე იგი მარი ლიკლიკაძეს ეკუთვნის ლექსი, კობა მესხეს ეკუთვნის მუსიკა, არანჟირება და მისივე სტუდიაში ჩაიწერა ეს სიმღერა გიგა კუხიანიძის სტუდიაში და სიმღერა გახლავთ მე მახსოვრები. You remember me. Okay.